წელი, ამიტომ არის საჭირო ამ კარგი გარემოს მოძებნა, იმ გარემოს განსაკუთრებით, რომელიც მაღალ იდეალებთან არის ჩაბმული. ამ ხრი ყველაზე კაი ქრისტიანობა და ქრისტია, ხო? სად ახლა ქრისტიანული წერა, მე რომ პირველ საუკუნეში იმ წერაში ყოფილიყავის ქრისტიანები რო იყვნენ. ერთ სიამონება რო იკრიბებოდნენ ეს ხალხი და მათ რეალურ პიროვნებასთან შეხება ჰქონდათ ღმერთთან, რეალური იყო ის, ეს არ არის იდეა. ქრისტიანობა არ არის რელიგია, ბევრჯერად თქვი, ქრისტიანობა არის პიროვნება, იესო ქრისტე. განსხვავება არის ხო პიროვნებასა და იდეას შორის. იდეას არ შეიძლება ელოდებოდე პირველი მოსვლა, მეორე მოსვლა. სხვათა შორის მეორეთ მოსვლაზე ბიბლიაში ქრისტეს მეორეს მოსვლაზე 2000-ზე მეტი ის არის წინასწარმეტყველება. აქედან 1800 ძველ აღთქმაში არის და 318 ახალ აღთქმაში. ეს რომ რეალური პიროვნება არ იყოს. შეიძლება იდეას ელოდებოდე. ხო და ყველა მიცის რა არის დალუდება მათესთან მეორეთ მოსვლაზე ძალიან ბევრი იგავები არის და როგორ შეიძლება კაც უთხრა რეალურად არ ყავდეს ვინმე ნაგულისხმები და ის ვიღაცას ელოდებოდეს. ჩვენ ყოველთვის ციხეში როცა დაждდება პიროვნება, ის ციხეს ატანებს ის რეალური პიროვნება, ვინც ციხის გარეთ დატოვა შეყვარებულეს, შვილი იქნება თუ ცოლი. და იგი ელოდება შეხვედრას მასთან. ეს იესო ქრისტე თუ რეალური პიროვნება არ იყო, მეორეთ მოსვლა არის სისულელე. პირველი მოსვლა კარგი შეიძლება ზღაპარი არის და რეალურად იყო ადამიანი და არა ღმერთი, ესე ხო თქვენ. მაგრამ აცო ვატყუებენ ეს ხალხი ყველა მოუშვინა არ არსებულის დალუდება შეიძლება. გაჩერებაზე მე ავტობუსი იმიტომ ველოდები რომ ვიცი რეალურად რომ წავიდა და მოვიდა და მარშრუტზე მიდიმოდის. და კითხვაზე მე ვდგება რას ელოდები? მე ველოდები ავტობუსს. და ველოდები რა. ყურადღებით არ გამომეპაროს. რას ნიშნავს? რამეს არ მოусმინო იქით არ გავიხედო რომ ჩამიქროლებს ის. თუ არ შემნიშნავს გაჩერებაზე არავის სრული არ გამოთქვია ასვლის ავტობუსს ეს ჩამიქროლებს. ამიტომ უნდა ვიყო ფხიზლად. რას ველოდები? ავტობუსის მეორეთ მოსვლას. გავიდა და ველოდები. აქედან წავიდა, იქიდან უნდა მოვიდეს. იესო ქრისტე მოვიდა. თუ პირველი მოსვლა არ არის, მეორეთ მოსვლა როგორ იქნება? თუ წასვლა არ არის, მოსვლა როგორ იქნება? ესე იგი, ქრისტიანობა რელიგია კი არ არის. ქრისტიანობა არის პიროვნება, პიროვნებასთან ურთიერთობა და პიროვნებასთან შეხვედრა არის. ამიტომ ქრისტიანობა არის პიროვნების გაცნობა ადამიანს. ევანგელიზაციის დანიშნულება არის პიროვნება იესო ქრისტე გააცნე ვიღაცას. მღვდლები შეიკრიბენ. არავის არ ულაპარაკი ღმერთზე. საოცარია პირდაპირ რა. აი ფორმა რო არ გქონდეთ ამათ, იტყვით ჩვეულებრივი მიწერი ადამიანები ლაპარაკობ. სულ ვიყავი დარწმუნებული, მაგრამ კიდე ერთი ახური დავამატე რომ საქართველოს ორი პარლამენტი ყავს, შავი და თეთრი. შავი პარლამენტში სინოდი და თავის ეპარქიებით 46 ეპარქია როა და 6 წევრი რო არის 46 სინოდის. და აქეთ 150 პარლამენტარი თეთრში. და ძალაუფლები გაინაწილეს. აი რომელ ქრისტიანობაზეა ლაპარაკი? როცა ქრისტიანობა არის პიროვნებასთან შეხვედრა, პიროვნებას ხვდება. ღმერთი როგორც პიროვნება ხვდება ადამიანს როგორც პიროვნებას. ერთ შემთხვევაში ხვდება განკაცებული, იყო ერთ გარკვეულ ისტორიულ პერიოდში და უთხრა რა არის მიზეზები ამის და რისთვის მოვიდა და აუხსნა, მერე ცოტა ხნის მერე ისინი დაშორდა. ამ დაშორებას ეწრებოდა ყველა. აი რომ გააცილებ ადამიანს საკუთს და თან იქიდან სიტყვა დამელოდეთ მოვალ. დრო და საათს არ გეტყვით, მაგრამ მუდმივი მზადყოფნა იყოს. იონეს ღვთისმეტყველის ბოლო წიგნი აპოკალიფსე მას ემთავრდება სწორედ ამის დამოწმებელი იძახის მალე მოვალ. ჰე, მალე მოდი უფალო. ამინ. ამის დამოწმებელი ესე მაცხოვარი იესო ქრისტე მე მალე მოვალ. და მართლა ცხოვრებაში თქვენ არავინ არ გაგიცილებიათ. და ელოდებით როდის დაბრუნდება. ომში გაუცილებიათ ხალხი, ჯარში გაუცილებიათ, მაგრამ დაბრუნებას ელოდებიან. იციან რომ დაბრუნდება. იესო ქრისტეც არის პიროვნება. და როგორც გითხარით, მეორეთ მოსვლაზე დაბრუნებაზე 2000-ზე მეტი წინასწარმეტყველებაა. ახალ აღთქმაში 318 წინასწარმეტყველებაა მეორეთ მოსვლაზე. იგავები მეორეთ მოსვლაზე, ახსოვთ 25 თავი, 24 თავი. იგავი 10 ქალწულზე. მანამდე ორი იგავი. იფხიზლეთ. და რა კატეგორიის ხალხი ემზადება როგორია და ფხიზლობა რას ნიშნავს? ვიგავარდეთ მონასტრებში და ბერება და გვაჭამოს ვიღაცამ საჭმელი და ველოდოთ, ეს არ უთქვია იესო ქრისტეს. იმ აგებში კარგად არის რასაკეთებენ ისინი როლი. ისინი ცხოვრობენ, აგრძელებენ მშობოს. 10 ქალწული 5 გონიერი, 5 არაგონიერი. უფრო ძლიერი ის არის ბერძნულში ეგ. რო წერია უგონო, ეს ქართულშია ნათარგმნი.
იქ ძალიან ძლიერი ის არის. პარიყვი, უფრო ძლიერი, ესეც უბრალოდ არის ნათქვამი. ის ხალხი, ის ხუთი. როგორ მოიქცნენ და კარები გაიკეტა და მე თქვენ არ გიცნობთ. მეორდება მეშვიდე თავის 23 მუხლი, ხო თუ არ ვცდები მათესთან. მანდაც ეგარი. ბევრი მოვა იმ დღეს ჩემთან და მე დღეს უფალო შენი სახელით ამას იცით აგეთეთ, მაგრამ მე გეტყვით არ გიცნობთ, გამშორდით, მოქმედნო უჯულეებისა, გახსოვთ? აი ეს არ გიცნობთ, აქაც მეორდება 25 თავში. იფხიზლეთ, რამე თუ არ იცით როდის მოვა ეს. ამასაც იმეორებს შემაჯამებელი თვალსაზრისით, როგორც 24 თავისა, ასე 24. იგავების ბოლოს თუ ამას იწახის. თუ პიროვნება არ არის ღმერთი, რას ველოდებით? იდეას? იდეა ღმერთი არ მოვა ჩვენთან. აქ რელიგიაში მეორეთი მოსვლა არა და არც პირველი მოსვლა არ არის. რელიგიაში არ არის პირველი მოსვლა. რელიგიაში არის აბსტრაქტული ღმერთის თაყვანისცემა. რელიგიის ისტორია რა არის? თაყვანისცემა ღმერთისა, რომელიც ანთროპოლოგიურ სიმწყეზე მოიაზრება. რაღაცა იდეა, აზრი, აბსოლუტური გონი, რაღაცა რა. პიროვნება არ არის. რელიგიაში აბსტრაქცია არის. ამიტომ აბსტრაქციის გათვალსაჩინოებისათვის საჭიროა მისი ხატოვანი ილუსტრირებული ფორმა. რასაც აკეთებენ წარმართები. ქვას დადებენ და ღმერთია. ცხოველს დადებენ და თაყვანს ცემენ. აბსტრაქტული იდეის ობიექტივაცია არის ეს. აბა ღმერთი როგორ შეიძლება ძროხა იყოს, ნიანგი იყოს, ეგვიპტეში იყო. ან შეიძლება მრავალი ღმერთები იყოს, რაც იყო ანტიკურ ათენში. და უამრავი ღმერთი, სადაც რომელ ქვეყანას იპყრობდნენ, იქიდან გადმოიდა თაყვანს ცემდნენ, რომ ვინც იქნება ისო ომების დროს ამ ღმერთმა გაიმარჯვოს მეორე ღმერთს და ვაიმე, მე არ თაყვანები შეიძლება ტყავი გამოწეროს. პოლითეიზმია გაბატონებული. ამავე დროს იყო მათთვის ჯერ უცნობი ღმერთი, იმიტომ რომ ქვეყნებს რო იპყრობდნენ, ყველას ღმერთები შემოიტანეს იქა და დაძრები აუგეს. ასევე დაძრები ააგეს და დააწერეს უცნობ ღმერთს. აი ამ უცნობ ღმერთზე ლაპარაკობს ვერე პავლე. იწყებს გადაგებას. ეს უცნობი ღმერთი არ არის იდეა, არ არის აბსტრაქცია, არის პიროვნებასთან შეხება. პავლე პიროვნებას შეეხო. მხოლოდ შეეხო უკვე მიწიერი ცხოვრება რო დატოვა იესომ, იქით რო გავიდა ღმერთი. შეეხო პირდაპირ შუბში დაეჯახა რა, სინათლემ დასცა ძირს. ესეც შეხვდა ღმერთს. მანამდე მოციქულები ხორცში გამოვლენებას, განხორციელებულ ღმერთს შეხვდნენ. და ძალიან ესეთი ემპირიული მასში იყვნენ, რაღაც ხელი შეხება, ურთიერთობა, ჭამა ერთად და მე ჯვარზე გასმა ამ პიროვნებისა და გულდაწყვეტილები რო ბრუნდებიან სახში. გულდაწყვეტილები. მაგრამ 3 დღეს მერე ყველაფერი იცვლება. პიროვნება სულ სხვა ხარისხის, სხვა განზომილებით შემოდის ამასთან და გახარებულები ამათი რადიკალური ცვლილება იწყება. მე 40 დღე დაყო ქრისტემ აღმდგარმა და მოხდა ამასი გაცილება. თვალსაჩინოებრივი გაცილება მოხდა, დაშორება, მაგრამ იმედი დამელოდეთ მოვალ. თუ არ არის პიროვნება, დაგელოდე მოხვალ, ეგრე სად არის? ამიტომ ქრისტიანობა, ეკლესია საერთოდ არის, ეს არ არის ის რიტუალები, რაც საქართველოში ხდება. ჯურის წერა ტაძარში, პუტრის გამოსვენება მანდედან, ბავშვის საყოფა წყალში და მერე პური ჭამა. ეგ არ არის. ეს რა რწმენა ეგა? თუ პიროვნება არ გამაცნო პიროვნება იესო ქრისტე და მისი გაცნობა, მისი პიროვნებასთან ზიარება, ქრისტიანობა პიროვნება იესო ქრისტეა. აი ამას აკეთებდნენ პირველ საუკუნეში. ამახას ვინც მოყვებოდა და მაგზე, აი ეს არის ჩემთვის მისაღები და სწორედ. დანარჩენები მიუღებელია ჩემს. რელიგიურობა რა, რელიგია არის სოფლიოში. ისრაელი როცა თავის გაჭირების ასატანად თუ გაჭირებიდან გამოსასვლელად მიმართავს რომელიმე სახელმწიფოებს, ის დაგმობილია მოწინასწარმეტყველების მიერ არ გააკეთოთ ესო. ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთზე შერწმენა დაკარგე. ეს ყველაფერს უყურებს და პრობლემა ის არის, რატო ჩავარდი ამ მდგომარეობაში. ეგ პრობლემიდან ვერ გამოგიყვან შენ ვაშინგტონი და ვერც რუსეთი. საქართველოს პრობლემა ეგ არ არის. რო გითხო თელიერი მორწმუნე არის და ხან ევროპაში დარბიან, საქმეების გასარჩევად, ხან იმაში ამ ღუდულების ფუნქცია ვერ გავიგე. ამ ტარძაღლებს თუ ღმერთი გწავს, ღმერთის იმედი უნდა ქონდეს, არა ვაშინგტონის. მაგრამ ძალაუფლების ხელში ჩასაკლებად ვაშინგტონი გჭირდება. შეღმერთთან არ ახარ. ძალაუფლების შესანარჩუნებლად რუსეთი გჭირდება. ნახეთ რა დღეშია მართლმადიდებლური დიქტატურული რელიგია, საშიშრობას გარკვეული ჯგუფის საშიშროების ქვეშ აღმოჩნდა და პირველობისთვის იქაც ბრძოლა გაჩაღდა. ამ კლერიკალურ პარლამენტში, სინოდი რო დაარქვეს. ამ შავ პარლამენტში, რომელსაც სულიერება დაარქვეს და მეუფეები და მამაუები და როდის გადაიყრება ხალხი და როდის აეხტება ფარდა საქართველოს ამ პირფერობას, რელიგიური პირფერობა, რომ დომინანტობს მან და გაეხვია ყველა ვიგინდა რა
ძალაუფლების ხელში ჩასაგდება და კომფორტის აი შესაძენად. აი მათი აღარ უყურებს ხალხის საწყალი ხალხი და გავლენას განიცდის რომ გონიათ აი ეს არის ქრისტიანობა. მათი დაავიწყდათ რომ აგერ მარგალიტი გიდევს და შენ სადმე ვიხარ აიღე წიგნი და წაიკითხე. ჩაუკვირდი. გაიცანი პიროვნება. უამრავი ლიტერატურა ხალხმა თავიდადო ამათვის და ქვეყანა წიგნები დაიყარა და ავთი კითხვაც არ შეგიძლია კაცო. მოსმენაც არ შეგიძლია, ძებნაც არ გინდა. დაარწმუნებული ხარ რომ ეს საპატრიარქო გიშველის და შიოლაშვილი გიშველის და ეს სწორია. ნახეთ რა დღესია მოსახლეობა. მაღალ ტრიბუნიდან ქრისტე არ გააცნო ადამიანს. ესე იგი არ იცნობ შენ. თუ არ იცნობ როგორ გამაცნობ. პავლე იცნობ და გვაცნობ და მათე იცნობ და გაგვაცნო. პეტრე იცნობ და გაგვაცნო, გვაცნობს. მოსე იცნობ და ჩაგვიწერა. ამან ახლა შიოლაშვილმა და იმან რა უნდა გამაცნოს თვითონ არ იცნობს არავის. ეს უნდა შევარდნაძეს და გაგვაცნო. რუსეთი გაგვაცნო, შევარდნაძე გაგვაცნო. ქართული მამა პაპას წესებს იცნობს და ის გაგვაცნო და ეუბნება ეს დაიცავითო. ეს არის შენი მოვალეობა. გერქვას ქრისტიანი და მოვალეობა ეგ არის? აი რამდენ სიტყვის საქართველოსთან ღმერთი რომ მე თქვენ არ გიცნობთ. ყველა მღვდელი რომ მივა უდიდგანვე რომ შენი სახელით არ ვაკეთებდი, ჯვარს არ ვიწერდით. აი სიტყვის გამშრდი რა არ გიცნობ. ეგ სიტყვები ბიბლიაშია ჩაწერილი. კი არ აშენებთ ამათ ეგა. ეწერი მეშვეობითა და შაოსნობით გინდა შენი შეხვიდე კაცო. რა განსხვავება შენს და ფარისევლებს შორის? იმაზე კაი ადამიანი ხარ ისინი უკეთესები იყვნენ. პავლეზე უკეთესია ხა დღეს რომელიმე მართლმადიდებელი? პავლე რომელიც სინოდის წევრი იყო, რომელიც მთელი მონდომებით იჭერდა ქრისტიანებს. ფიქრობდა რომ ამით კარგს აკეთებ. პავლეზე უკეთესი ადამიანი თუ არ დღეს ეკლესიაში მაინტერესებს. ესე იგი სავლეს დროინდელი. პავლე უკვე მერე ხდება. სავლე რომელიც უარათლებულესი კაცი და ზნეობისა და პატიოსნებისა და რელიგიურობის განსახიერებაა. მასეთი თუ მოიძებნება საქართველოს მართლმადიდებულ სივრცეში. აი ეს კაცი მოვრონდა. ესენი ვინ არიან? ესენი ვინ არიან? რა გამაგიჟოთ რა. გიგანაძე ნახე რეებს ბუტავს. დააჯდა იქა გიგანაძე და აი ამერიკა და ძირძველი ამერიკელები ნახა. რომელიც ძირძველი ამერიკელები ნახა? და ძირძველი ამერიკელების ის გადმოვიღოთო. ამას ესმის საერთოდ ამერიკის ისტორია. ძირძველი ამერიკა ვინ არის? მაგრამ ამერიკის კონტინენტი არის დასახლებული სხვადასხვა ეთნო დაჯგუფებებისა გადმოვიდნენ აქა და ადგილობრივი ინდიელები ასიმილაციაში გავიდნენ და ზოგი დახოცეს. წარმართები იყვნენ და ტომები რო იყვნენ აქ. ძირძველი ამერიკა ის ინდიელია. ეს დაფიქრებული ეს კაცი რას ბოდიელობს? რომ გასაგები იყოს ასულაპარაკობ ესეთი რამე თქვა. რომ ამერიკაშიო ძირძველი ამერიკელები არიზიარებენ ახალი ამერიკელებს იქიდან ძირძველი ამერიკელების ის გადმოვიდათო. ესე იგი ნახე რა ლოგიკა მოიხვა გაამართლა ამერიკაში ამან წანწალი თავისი. ესეც ლიბერალობს და ის არ უნდა ამასაც რუსეთი რაღაცა თქვა და თან ესეც არის ისეც არის და არა ის ამერიკა ის ჰომოსექსუალიზმი არ გადმოვიტანოთ იქიდან. ძირძველი ამერიკელები რომ ნახევ ისინი მაგრები არიან. რომელი ნახე ძირძველი ამერიკელი? სიქსიკაუ და ტოკეიტო? ძირძველი ამერიკელი ინდიელები არის თქვენ, რომელიც აღარ არის. ამერიკელები, ევროპელები არიან, ხო? 300-200 წლის განმავლობაში გადმოდიოდნენ ირლანდია, შოტლანდია, ბრიტანეთი, იტალია, საფრანგეთი. მე აღმოსავლეთ ევროპა გადმოვიდა. მე აზიაც მოემატა, აფრიკაც დაემატა, ლათინოები და ხარახურებით გაივსო. ნახე ქართველი მართლმადიდებლები იქა, ხო? ყველაზე საშიში არის ესეთი ხალხი რა. ორ ბროშურას რო წაიკითხავენ და უატყუებენ ის აი შეფერილი რა და გოიმს ეთყობა გოიმირვა, ხო? უცხოს ესე იგი. აი ესეც არის, ამან ახსენა, სხვა მღვდლებს ამან ახსენა იესო ქრისტე. ეთყობა უსმენს რაღაცებს და ეს არის ყველაზე მეტი საშიში. მithumetes ახსენე, უფრო ტყავი გაგწოლება. თუ ახსენებ და იცი, პიროვნება არის იესო ქრისტე? რატო ხარ შენ მღვდელი? კაცო საქართველოში მღვდელი რატომ არის? მაინტერესებს რა. და რატომ აქ ქართული მოსახლეობაში ჩაჭედილი რომ ეს უნდა იყოს ასე? მღვდლობის ინსტიტუტი უნდა გაუქმდეს საქართველოში, თორე ეგ ინსტიტუტი საქართველოს დაამხობს. საქართველოში დღეს საქართველოს გამაუბედურებელი არის მართლმადიდებლური შავი პარლამენტი. იმიტომ რომ ამან მიიზიდა მთელი მოსახლეობა რა. დაიპყრო. უდიდეს გავლენას გაეცდის მოსახლეობა ამ შავი პარლამენტარებისგან. განაწილებული 46 ეპარქიები მღვდლები და გაიბერა რა ის ტიხაროსანი, დიაკონი, ჭყონდიდის ეპისკოპოსი, ეპარქია რა აიზილა ყველაფერი. აი ეს არის გასაუქმებელი. არ გაუქმდება? საქართველოს გაუქმდება როგორც სახელმწიფო. და ადამიანებს ეგ უშველის ღმერთი. მაგზას ადგება, ხო? ეს არის ახლა გაიყოფიან, ერთმანეთს დაერევიან, მიწასთანაც გასწორდებიან. ნახეს, ძველი კონსერვატორები ამერიკაში არ გავარდნენ, როგორი ილუსტრირება მოხდა ამ ამბით, ამ სამღვდელოების. დააკვირდით რა. როგორ იმავე წუთში ესე არც ერთი ხმას არ იღებს ბიბლიით. სწორია ის რაც ხდება. რომ გამოდი და ანალიზი გააკეთე ამისი სიყვარულით და რაღაცით. ხო არ გაუნები რომ დავხურტოთ ვინმე.
ეს ჩვენ დაგუბავს ხალხო და აბატონო იყავით რა. გადასაყარი ხალხია რა ეგენი რა. ესე მედროვე ხალხი რომ შეეტენენ იქა და მამაო და მეუფეო და ესე გინგა გრიგოლიაც მეუფეო და ამ დროს ზუგზუგას უდაცემის. ეს რა ტერმინები არის? ეს რა განსახილველი თემა არის? ეს უნდა გაუქმდეს, ეს უნდა დაიკეტოს. აი როგორ კომუნისტური პარტია გააუქმეს, ხო გააუქმეს, ხო აღარ არის. პარტია როგორც რაღაცა ერთიანობა და რა გაუქმდა ეგ. როგორც იდეოლოგია. აი ეს მართლმადიდებლობა როგორც იდეოლოგია არის გასაუქმებელი. და მის ადგილზე ცოცხალი ღმერთი უნდა დავაბრუნოთ. პიროვნება იესო ქრისტე ყველა ადამიანების გულებში ცოდნით შეიარაღებულმა ხალხმა განათლებულებმა ქართულ ენაზე იესო ქრისტეს პიროვნება ასწავლოს. მაგას დაარქვით, გინდა ეკლესია და გინდა ტაძარი და რაც გინდათ. დღეს რაც ხდება, ეს არის რელიგიური კოოპერატივი. ეგ არის მაგარი ძალაუფლების გადანაწილება, ომი და გავლენის სფეროები. ვინ იქნება პატრიარქი და ვინც არ იყოს პატრიარქი, ეს გაყვნის დამაქცევარი იქნება. ერთ იმან აგვაშენა შიოლაშვილმა და მანამდე კიდე სხვა პატრიარქი, ესენი აგვაშენებენ რა. გინდა შიო დანიშნეთ და გინდა მუჯირი. არაფერი რაც იმან გააკეთა, ამას გააკეთებ. დაგვაყო ყველაფერი თავზე. ღმერთი არ დაუშვებს. ამდენი ხანი ივაჭრო ამის სახელი. ეს არაკაცები ესენი, რომ შეაფარეს თავი აი იო ცხოვრებას, ეს ვიგინდარები. და ამას არაცხვენიათ პავლეს წევლებს რო კითხვა იმან რა ცხოვრება გაატარა? იესო ქრისტესი არაცხვენიათ? კომფორტაბელური მღვდლები ესენი, ხო? ცხოვრებაზე დახარბებულები, ამერიკაშიც რო დარბიან. იქ არის საწყალი მერევილი კიდე ამერიკაში წავა კი არა, გრით გამოყვებო შულის არიცის. და იმასაც ორი კაპიკირვა და ართმევ და სანთელს აყირინებ. აი ეგ არის საქართველოს ჭირი მართლმადიდებლებია. ეს არ არის ჩვენი კონსტიტუცია, არ არის ჩვენი პარლამენტი, არა ჭირი ეგ არის რა. აი პირველი ეგ არის. და იერში მაგაზე უნდა მივიტანოთ. ჩვენ ცნობიერებიდან ეს სისულელე ყველამ უნდა მოიღოს. მღვდელმა ფუნქცია უნდა შეკრებოს. არც ერთი არ უნდა გაეკაროს ეკლესია ტაძრებს. მით უმეტეს ეხლა. რომელიც ესე მუთაქასავით არიან და მოსახლეობის განადგურებას ხელს უწყობენ. სექსუალურითაც ყველანაირად ეს ვიგინდარები ესენი. ოღონდ კარგად ცხოვრობდნენ. აი ეს თუ არ ჩავიჭედეთ, თავში არაფერი არ გამოვა რა. და ბატონო დაღუპას თქვენს უყურებთ რა როგორ მიდისნენ აი რა ხდება ეს ეს შაოსნობა შემოვიდა და ამერიკელები იკაიფობენ ჩვენზე მართლმადიდებლური მართლმადიდებლობა რა არის ეხლა წარმოიდგინეთ ლიბერალობა ამიტომ მართლმადიდებლობა იმთავითო გადასაკრებია ლიბერალური მართლმადიდებლობა ეს სულთა დაქცევა არის ეს არის დაღუპვა ლიბერალური მართლმადიდებლობა ხო ეს არის გათახსირება მოსახლეობის ლიკვიდაცია აი ამას უწყობენ ხელს ეს ვიგინდარები ესენი და ესენი იტყვიან რომ მორწმუნეები არიან ერთი სიტყვა არ უთქვიათ ქრისტეზე არ არიცნობს არ მაგათი არებს არ ჯერა არებს არ წამს ცხოვრებაზე გაგიჟებულები არიან დარბიან უცხოეთში გახარებულები არიან რომ ხალხი გაყარეს საზღვარგარეთ და მღვდლებმაც გააივაკეს სტაჟირება აბა მივლინებაში მღვდლები იტალიაში ბელგიაში საფრანგეთში ამერიკაში ეს ვიგინდარები ესენი და შევარცხვნი ის ქართველი ვინც მღვდელთან დადის რა აი პირდაპირ შემიძლია უთხრა მღვდელთან მიდის და შენს წილი გაქვს შენს დაიღუპები რომ ამასაც ათაყვანებ ამოთხე კი არა ჯოჯოხეთი გარანტირებული აქვს ყველა მართლმადებელ მორწმუნეს აი გარანტიას აი იესო ქრისტე იძახის ამას ვახმოვანებ იმას რაც თქვა ფარისევლობა თან ფარისევლობა რომელიც საიდან ამოდის კაცო ეს მაგათ გენეალოგია მთელი ჩვენ რაღაც მართლმადებლობა რა არის რა ეშმაკია და ამ პარალელებს თუ ის არ დაინდო შვიდ მაგი ვაი და საერთოდ აი გადაუარა ჩვენ დაგვინდოს მართლმადებლობა ხო ეს არის გამოთოფა მოსახლეობის გამოთოფა არის რა მთელი ისტორია ხო თოფა და თოფა ეს ხალხი და ჩვენი დემოგრაფიული განადგურებაც აი ქართველი ერისა მოსახლეობისა ძალიან დიდი წვლილი მართლმადებლობას მიუძღვის თორე ეს რო იყო საქართველოს ისტორიაში სულ იმიტომ იყო მტრები ჩვენ არ გამოგვლევია ჩვენს ასაუხრებლად ეხლაც კომუნისტური რეჟიმის მერე ეს რო აფეთქდა ჩვენ ტერიტორიები დავკარგეთ ამაზე მეტი გაკვეთილები ავიც ხალხო ბიბლიის წამკითხველმა კარგად რო გაიაზრა იმისთვის ეს არის მამაუჩვენო რა ეივან ეგ იცის ჩემგან დაუსრებლად თვითონაც მიხვდება ამას როცა ერთადერთ სახელმძღვანელო პრინციპად მხოლოდ წმინდა წერილი აქვს იმას იკვლევს იგი იმიდან იღებს ყველაფერს პიროვნებაზე რა სახელმწიფოსა და მაგალითები იქიდან აქვს ხვდება რომ შავად არის ჩვენი საქმე ამდენ წეგრება დაკეტილია დახურულია გადაცვდნენ რიტუალებში და არის ერთი დავაკამათი რომელი მღვდელი ჯობია და რომელი არის მდუმარე ბერი და რომელი კიდე წმინდანი ბერი ხო იბარტყა ამან ნახეთ რა ხდება 46 ეპარქია ხუხს დამძვინვარებს არ დაწევეს კუთხე კუნჯული მღვდელი არ გაუშვეს რა საზღვარგარეთ გავიდა საწყალი ხალხი ახო ჩაგრავდი ეხლა იტალიაში ათაყვანებ
და ეს ხალხიც რა ბოთეები არიან. და ბოთეები პირჯვირების წერაში არიან. ბესიკ ხარნაულს აქვს ერთი ამას წინათაც მოხდა თვალში. ამ ხალხმა ქართველებზე ლაპარაკ. ეს ბესიკ ხარნაული პოეტი არის. ახლა ძალიან ისეთი ასაკოვანი არის. და არც თუ ისე ურიკო პოეტია ქართულ ლიტერატურაში. უფრო თეთრი ლექსი და ესეთი სცენა აქვს მაგას. რითმიც აქვს რა თქმა უნდა. ამ მოსახლეობამ საქართველოს იგულისხმება ქრისტესგან პირჯვრის წერა ისწავლეს და სხვა დანარჩენები ქრისტეს დაუტოვეს. მართებულად არის შენიშნული, მაგრამ ბესიკ ხარნაული მაინტერესებს ქრისტეს თუ იცნობს. გამოდი შენ მაინც თქვი რაღაცა, კაცო. გვერდზე დამედაკი, კი, ვიზიარებ ამას, რაც თქვი სწორია. მე უფრო მეც ვიძახი. პირჯვრის წერა ისწავლეს, თუმცა შეცდომა იესო ქრისტე პირჯვარს არ იწერდა. იესო ქრისტე პირჯვარს წერას არავის არ ასწავლიდა და არსად არ მაქვს წაკითხული ვის პირჯვარს იწერდა. ეს ორგანიზაცია რო შემოვიდა ეკლესია, ნუ ახლა ფიგურა არ ვიცი იცის თუ არ ამანეს. მაგრამ ტექსტი არასწორი არის. ეს სხვანაირად შემიძლია ის გავიგო, რომ იესო ქრისტესგან პირჯვრის წერა სიმბოლურად, ესე იგი რაღაცა ისეთი რამე ისწავლეს, აი რიტუალი, მაგრამ სულ ყველაფერი დანარჩენი მას დაუტოვეს. თუმცა უფრო შორს გავდივარ და პირჯვრის წერაც კი არ უსწავლიათ, იმიტომ რომ იესო არ ასწავლიდა არავის პირჯვრის წერას. და საერთოდ არაფერი არ უსწავლიათ. რა გადატოვე რომ პირჯვრის წერა ისწავლა ხალხმა, ესე იგი ნაწილობრივ ქრისტესთან მიაბიეს ხალხი. მე კიდევ ვიძახი არა. არც პირჯვრის წერა არ უსწავლიათ, რამეთო იესო ამას არ ასწავლიდა. იესო რასაც ასწავლიდა, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე თავი არის ეგერ ნეტარება, ქადაგება მთაზე. აი რას ასწავლიდა ეს. ეს ცათა სასუფლების კონსტიტუცია მორალური. იმ სამეფოისა, რომელსაც ქრისტიანს ყველა ქრისტიანი იქნება და შევა. და აქვე რომ ნეტარი იქნება ის ქრისტიანი, ვინც ამას მიიღებს. თუ იგი მართლაც სულით გაღატაკდა. თუ არ ახარ ღატაკი, გამორიცხულია. გარემოს დიდი მნიშვნელობა აქვს და ნებისმიერ დროს ადამიანი ექვემდებარება წაქცევას. მაგრამ ადგომაც უნდა შეგეძლოს რა. დიდ უმრავლესობას რო წაიქცევა ადგომა აღარ უნდა. ხელს ჩაიქნევს. სად არის ჩვენი ეგრეთ წოდებული ქრისტიანი? მამა არ მინდა რა მღვდლების ის არა. მოკლედ სად არიან ქრისტიანები? მღვდლები არ არიან ქრისტიანები. მღვდელი არ უნდა იყო, მე ვიძახი სად არიან ქრისტიანები? სად არის ქრისტიანები? აი, სად არის თუ ვინც მართლმადიდებელი ქრისტიანი არ არის, ის სად არის? რატო ხმას არ იმაღლებს? ტელევიზიით, იმით რა არის ეს ახტება, მოწონს ეგ ამას. მაგათ რა ეშველებათ მოიცადეთ, დედეტირება ყველას რა. აი, ვინც უარყოფს იესო ქრისტეს მითითებას, ისეც უარყოფს ყველას. ვინც იესო ქრისტეს არ განადიდებს საქმით, სიტყვით, ყველაფრით, აი ისეც ისევე მოექცევა. უარყოფილი იქნება ისეც მამის, ჩემი მამის მიერ უარყოფილი იქნებით, ასე თქვა. გააგზავნონ ეგრე. ირბინე ვაშინგტონში და რუსეთში, გაიყვნენ იქა ძალაუფლება ყველას რომ და პატრიარქობა. გაუქმდეს და აღარ იქნება ბრძოლა. თოხები მივცეთ მღვდლებს, თოხები, ბარები, მიწები, დაეპატრონა ჩინელი, ინდოელი, ეგენი შემოგვესია. ამ მღვდლებს თოხები მივცეთ და ეგ კლუბები დავკეთოთ რა. გადავაკეთოთ ეგ კლუბებად. რა ჯანდებად გვიდა? რამე თუ ქრისტემ ყველას გულებში დაიდო ბინა და ყველას ოჯახში შევიდა. უნდა ვინმეს ამ გზით მასწავლებელი იყოს, ერთი დიდი რაღაც ფილარმონიაში შეიკრიბოს ვიღაცეები და კვირაში ერთხელ შეიკრიბოს 10,000 ქართველი და მოусმინოს იესო ქრისტეს. და იყოს ასეთი მასწავლებელი, აღზრდილი, განათლებული, მაღალი დონის თეოლოგი, ენების მცოდნე. არ აკყავს მოვიწვიოთ, არ გამონოთ. აი, მაშინ გვეშველა. ისე ვერავინ დამაჯერებს, რომ საქართველოს სწორგზაზე დგას. ეს რა გვაქვს ახლა და ამერიკაში გავარდნენ მღვდლები. გათახსენებულა ამერიკა ჩაიძიება მღვდლები იძახდნენ და იღარ გავარდნენ. ეს არის გამაგიჟებელი რა. ადრე ამერიკას აგინებდა იგივე ვითომ გიგალაძე რო არის. ეხლა კი თორმე ამერიკაში ორი ფენა ყოფილა. ძირძველი ამერიკელები, აი იმისგან ვისწავლოთ, მაგრამ აღა იმისგან ზემოდან იმისგან ამოყვა. როგორც რუსეთი, არის ორი რუსეთი, კეთილი და ბოროტი რუსეთი. ჩვენ კეთილი რუსებთან ვიყოთ და ბოროტი გაგიჟდებით რა დაყოფა არის ეგა. დასახურია ხალხო მართლმადიდებლობა დასახურია. ჩემ თავში დავხურე, თქვენ თავში დაახურული, ეხლა მთლიანად რომ დაიხუროს ეგა, აი მადლობელი ვიქნები ღმერთის რომ აი ეგ ინსტიტუტი გააუქმოს რა და დაარსოს თავისი ჭეშმარიტი ინსტიტუტი. სადაც მის პიროვნებას უდიდესი მნიშვნელობა ექნება ყველა სფეროში, ინტელიგენტებში, მწერლებში, ეკონომისტებში, პარლამენტარებში. ეს გაბატონდება ჩვენ ცნობიერებაში, გვეშველება. იმიტომ რომ იყო პერიოდი, ვინც გააბატონა იესო დიდი დოზით იმ ქვეყანას ეშველა, იმ დრომდე, როცა ეს ეპოქა თაობა ამას იღებდა. მე ვიგინდა რა თაობა მოდის და ივიწყებს ამას. აი აქ თუ არ გაუქმდა ეგ მართლმადიდებლობა, ეს მღვდლობა, ეს თავისი ინსტიტუტი, თავისი სისულელეებით. ჩვენ უფრო და უფრო ყოველწლიურ კატასტროფის წინაშე ვდგევართ. ამიტომ ყოველთვის მე ბრალს
როცა იცან არც გამსახურდია ეს ვაბრალებ რამეს ვაბრალებ მე ქართული ცნობიერების ჩართულობას რაღაც აი წარმართულ რელიგიასთან რომელიც იყო კომუნისტების დროს იატაკქვეშეთში და ეხლა ლეგალური ხასიათი მიიღო და გამადგურდით კიდევაც ლეგალურად არალეგალური ხასიათი რო იყო ასე თუ ისე შენარჩუნებული ვიყავით ლეგალური ხასიათი მიიღო მაგრამ აირია მონასტერი მოსახლეობა გადაყრილია გადმოყრილია ოჯახები დანგრეულია ერთმანეთს გამოკიდა ქურდობაც არის აჩაღობაც არის დიქტატურაც არის ამნებს აორზენებული კაცო ეს რაღაცა ლეგალიზირებული მართლმადიდებლობა რომელსაც მოყვა ყველაფერი სისულელეები უკვე ტელევიზორშიც რო ხადაგებენ რას ხადაგებენ ლიბერალიზმს მამაძაღლობას ნაციონალიზმს არავინ არაფერი მიგიწევენ ტელევიზორში ბიჭო იესო ქრისტეზე ილაპარაკე არიციან იმიტომ რომ მღვდელია მღვდელმა რო ქრისტეზე ილაპარაკოს მღვდელი აღარ იქნება ქრისტესთან წავა ხალხი და შენთან აღარ მოვა ამიტომ არ ლაპარაკობენ ქრისტესზე იმიტომ ეგ არის მის ადგილზე მღვდელები ჩამორიგდნენ მღვდელი არის თავად ქრისტე აგი ის იძახის აგი დაიჩოგეთ ქრისტე მოდის ქალებს უკვე ესე ეთმით როცა მოდიოდა ის ვიღაცა ბერი ნიკოლოზი რუავითო ვინ არის დიდი დამნაშავე საქართველოში საპატრიარქო მასთან დაახლოებული ქართველების უდიდესი რაც მეტი ქართველი მოშორდება მაგას ჩვენ გვეშველება ეკონომიკურადაც სხვა ნელ-ნელა რო უნდა გამოვიდნენ მანდიდან აღარ მიხვიდე იქ არც ანთლები დამუთო არაფერი და რაც ბევრი დაიწყებს მანდიდან გამოსვლას და მაგის გამოსვლა არ ნიშნავს თოფის დაჭერას ხელში ათეიზმის აშენებას არა რეფორმაციაში რევოლუცია შენგონებაში ღმერთი არ მიატოვო შენ მიატოვე ცრუ ხადაგებელები ვითომ ღმერთზე ეს მიატოვე ღმერთი არ მიატოვო ღმერთი მიატოვე დაგერხევა მაგრამ მღვდელს რომ მიატოვე არავის ცუდიმაში არ შევა მივატოვოთ ეგ და დარჩებიან მღვდლები ანაბარა სანთლების და თავისთავად ეგ ინსტიტუტი გაუქმდება ინსტიტუტის არსებობას ხელს უწყობს მოსახლეობა როგორ მოიწამლა ეს მოსახლეობა ესე რა გავლენა აქვს რა დამოუკიდებელი ხარ მღვდელს რომ მიეკარი ეს არის შენ დამოუკიდებლობა სხვა სექტანტობას აბრალია და მთელი საქართველოს სექტაშია გახვეული სახელმწიფო დონეზე არის სექტა მართლმადიდებლური სექტა რომელიც საერთოდ თლიანად ეწინააღმდეგება ქრისტიანულ პრინციპებს პიროვნებას იესო ქრისტეს იესო ქრისტე დაგმობილია მის ადგილზე შიოლაშვილი და მისი შავი პარლამენტია სინოდით და მაგარი ცხოვრების მოყვარული ხალხია რა მოჭენავე მოგდლები აი როგორ იცი აბა ამერიკაში აბა გერმანია საფრანგეთი რისი მეშვეობით რა ხაზინით საიდან იღებენ ფულს რატო დადიხარ შევაიარაღოთ თოხებით მართლმადიდებელი მგდლები და მიუსაჯოთ ყანის თოხნა დაჭერა კი არა კომუნისტებმა რო გააკეთეს და არასწორად მოიქცეს ქახანშია რას იჭერ რა რატო უნდა მოკლა ადამიანია მაგრამ ვერანაირად ვერ ვიტყვით რომ ესენი არიან სასულიერო მოღვაწეები ყველა მკვდარია და როგორ არის სასულიერო მოღვაწე ტერმინებიც დახვავდა ცხუმ ეპისკოპოსი ჭყონდიდის ეპისკოპოსი ეპარქია მეუფე სტიხაროსანი არ ჩამოარიეს ოფისებიც კაი აიშენეს რომელსაც დაარქვეს ტაძრები ყველაზე მაგარი გრანდიოზული აი გრანდ ოფისი ეს არის სამება სახელებით კი სარგებლობენ ამოიწერეს ბიბლიდან სახელები მიატყებეს იქ აი ჯორები ჩამოიკიდეს ძალიან ძვირფას ისენი აქვს თვლებით გაწყობილი ლეგალ მოგწონთ ოქროსიმეებით მოვარაყებულებს და გამო ეფექტი რომ მოახდინოს რა სახელმწიფო იმიტომ როგორ არის აი სახელმწიფო რელიგია ქრისტიანობა არ არის რელიგია და არც სახელმწიფო ქრისტიანობა იესო ქრისტეა პიროვნება და ყველა ადამიანი უნდა იცნობდეს ამ პიროვნებას ამ პიროვნების პრინციპებით ხელმძღვანელობდეს ამ პიროვნებით ხდება მისი გაწმენდა სხვა ვერანაირ გაგწმენდავს ჩვენ საქართველოს ტერიტორიიდან რუსები კი არ არის გასაყრელი მართლმადიდებლობაა გადასაგდები მე იმას მიყვება ეგენი ჩვენ ცნობიერებიდან ეს უნდა ამოვიღოს პირიქით ამარავლებენ რუსები ხელს უწყობენ შემოგვიგდეს რუსეთიდან ის ამა განხეთქილება გამოიწვია ეს კონფრონტაციას უფრო დააბადებს და საშუალების თეორიაში არის ნუსაუდნელი რომ ერთი ნაწილს აიარაღებდეს ამერიკა მეორეს რუსებს და ქართველები ერთმანეთს დაერიოს ხო იყო ამის მაგალითი პატარა მიკროისენი იყო რა ილუსტრაციები განხეთქილება მღვდლები ორად გაიყო ამერიკელი მღვდლები და რუსი მღვდლები შევარცხვინე ეგენი რა რა ძალაუფლება ისეთი ის არის რომ იქ გაცვიდა როგორც პარლამენტშიც ესე არის ზოგი რუსეთში გარბის ზოგი ევროპაში და ხოლმე საიდან იქნება წახალისებული და წაქეზებული ხოდა ძალიან ცუდი ის არის მეგობრებო თან დარისყებულია მოსახლეობა ამ მართლმადიდებლობის გადამყიდვით და ღმერთი ასეთ ლოკალურ რაღაც პატარა რისხვებსა და დასჯის მეთოდებს იყენებს ისე არ გაჩერდება გლობალური არ ხდება არაფერი ლოკალური იქ რაღაც დაიწვა იქ რაღაცა მოხდა იქ რამდენიმე ბიჭი მოხდა იქ რაღაცა ცოლმა ქმარს გამოეკიდა აი ეს პატარ-პატარა ისენია იქ ოჯახში ცოლი ქმარს გამოეკიდა და მოკლა და მე სროლები იყო აი ეს პატარ-პატარა ისენი არის ამას მე მივყევარ სად
ცნობიერება სად არის ჩართული, ამიტომ ყველაზე მე იმას ბრალდებას უყენებ ქართულ რელიგიურ ისტებლიშმენტს, მართლმადიდებლურ ორგანიზაციას, მის თავკაცშიულაშვილს და მღვდლებს. აი ეს თუ აილაგმა, საქართველოს დაწყნარება ელოდება. აულაგმოთ მართლმადიდებელი მღვდლები. შეძლების და გვარად სადაც იქნება მივიტანოთ ამ ინფორმაცია. ველაპარაკოთ ჩვენ ახლობლებს არგუმენტირებულად, სიყვარულით და ჩვენი მაგალითად დავამტკიცოთ. ეს თანდათან კი ხდება ამისგან განდგომა, მაგრამ ჯერ მაინც არა რა. დიდი ნაწილი მათ რჩება ისევ. განსაკუთრებით ძველი კომუნისტი ხანდაზმული ხალხი ეკლესიაში აფარა თავი. ახალგაზრდები პროცენტულად არ არიან ეკლესიაში. ახალგაზრდები არ არის ნამდვილად დაბრუნებული მართლმადიდებლობაში. 18-20 აი ეგ ხალხი არ არიან. ეგენი სწავლობენ კომპიუტერი რაღაცა და ლიბერალიზმში გადაცვიდნენ ესენი. მე ახალგაზრდები უფრო აგნოსტიციზმი და ცინიზმი და ევროპული რაღაცა ქართული წარმოდგენები ევროპაზე. ესეც საშინელებაა. მაგრამ ამას ვაბრალებ მართლმადიდებლობას. ახალგაზრდობას რო შეაზიზღე თავი, ახლა ქრისტე გადაგებდა ახალგაზრდა გაგექცა? განათლებული ხარ და ახალგაზრდა არ გისმენს? ტოლე მღვდელს მოусმენს ახლა უფრო განათლებული ახალგაზრდა? აი ტოლე მღვდელსთან ივლის ახალგაზრდა, რომელმაც 3-4 ენა იცის და წიგნები აქვს წაკითხული ან რაღაცა მეტად ერკვევა მთელი რიგ რაღაცეებში. ამიტომ აი ძველი კომუნისტ მიტოვებული ხალხი გადაყრილი, საერთი იმედად დაიტოვეს ეს ეკლესია და შეცვიდნენ იქა. თან ხელი შეუწყო ამან ძალიან ბევრი ოჯახი ტრავმირებული რა. ეს ბილათრობთ. შვილი მკვდარი დედები, შვილი მკვდარი ოჯახი არ არის თითქმის მიცვალებული არ გაეყვანოთ ხო? თუ ყოველი არა ყოველი მეორე მაინც არის. მე ოჯახები გადაწყვეტილდნენ ნათესავებია. აი ამის გამო სულ ყველამ დაიწყო კოლექტიური სულა მღვდლებისკენ და გახარებული მღვდლები დორბლებს აღარ იმაშვებია და ყველა გაილექსა. ყველა ტოლო არა ტოლო და საწყალი ეს ხალხი. მიტოვებული კომუნისტური იდეოლოგიის მიერ გადაყრილები ჩააბარეს იქა და რუსებმა ხელი შეუწყეს. როგორც ჩეჩნეთში ხელი შეუწყეს მუსულმანების გამთავრებას დაუყენეს კადიროვი. რამდენი ჩეჩენი შეეწირა ამ სისულელეებს ხო? პარლამენტის წევრებს ფეხებზე არ აკიდიათ, როგორც კურდღლები ვიდგარბოდნენ 2008-ში. და უკვე ცოტა ხნის მერე არა მგონი არ მოდის რუსიო, ისევ დაბრუნდნენ. ხო ახსოვთ, მასიური გაქცევა იყო მთავრობის. მცხეთას რომ მოადგა ტანკები და გზაზე შეჩერდნენ. გაჩერა ღმერთმა. აი მცხეთა კი არა, უკვე მცხეთასაც გამოჩნდნენ, თბილისის მისადგომებთან იყვნენ. და მთავრობა გარბოდა. როცნაური ესეა რა. ეს კურდღლები ესენი. ოღონდ ზოგიერთებმა გაფრენა დაიწყეს და ზოგმა მანქანებით ერევანში და იმაში გაწვიდნენ. ეს ნამდვილი ფაქტებია, კი არ ვიტყუებით. განსაკუთრებით როცა თვითონ ერთი წრე დაარტყა და იქ ზღვის მიდამოებში 1-2 ბომბა ჩამოაგდო. აწიოქდა, მაგრამ რა აწიოქდა. მთავრობაც რო გარბოდა, გასვლა იქ და ისევ შემოვიდნენ და დაიწყეს. მე ვაკითხოთ რა ამ აგრეთ წოდებული შავოსნებს. აი ესენი რისი მაქნესია საქართველოს ტერიტორიაზე მღვდელი. პრაქტიკული დანიშნულებით გეტყვით, აი მღვდელი რისი მაქნესია. რა გვინდა ეგ მღვდელები საქართველოში? რა გვინდა ეგ? თუ ღმერთი არ არის, მით უმეტეს არ გვინდა. თუ ღმერთი არის, უფრო არ გვინდა. იმიტომ რომ თუ ღმერთი არის, ეს არასწორად გვითითებს ღმერთს და დავიღუპები კაცო. ესე იგი, არც ერთ შემთხვევაში არ გვაწყობს მღვდელები მათ. არ არის ღმერთი მღვდელი რა თქმა უნდა. თუ არის ღმერთი, მაშინ ტყავი გამძვრება. რომ ამდენი ხანი ესე იგი ყურადღებას არ ვაქცევ ჭეშმარიტ ღმერთს რომელიც წერილობითი ფორმით დამიტოვა მე სახში წიგნი და ამე ეს გავცვალე მღვდლებზე იმაზე და თავი დამიშვიდე რომ მორწმუნე ვარ. ამიტომაც გვაღმერთმა რომ არავის არ გიცნობ თქვენაო. მიხვდათ იმის რომ იძახიან შენი სახელით ამას ვაკეთებდი ეკლესიაში დავდიოდი სასავლელსაც ვახდენდი ლოცულობდი. არ გიცნობთ. განვეთ ჩემგან. მომქმედნო ურჯულეთ. ესე იგი ურჯულონი უწოდა მაცხოვარმა მასეთ ხალხს რომლებიც რავახობდნენ რომ ჩვენ რჯულიერი ვართო. ამიტომ ამაუჩვენოსავით ციდე ვიტყვი. მართლმადიდებლობა უნდა აილაგმოს რა. ეს არის ჭირი საქართველოს რესპუბლიკის. როგორც ჭირი არის ჩეჩნეთისთვის ისლამი. სანამ ის ისლამი იქ იქნება, ისიც მდგომარეობა იქ იქნება იქ. ეს არის სისულელე. აი, ამერც გამithარდება ხო. რუსებს ეგაწყობთ, გააჩერა მაგით ისლამით. და ყავს იქ გაგზავნილი კაცი ჩასმული აგე აი. ჰადიროვი. მოვჩა, დააწნა რა ყველაფერი. სიკასაძრობს ყველას და ყველაფერს. და ეგ ტერიტორია რუსების არის, ხვალვე შეუძლია ალაგმოს მანდიდან სულ ყველა. ერთხელ სტალინმა ხო გააკეთა. სტალინმა ხალხი აყარა და შუა აზიაში გადაყარა. მასიურად გაასახლა მანდიდან ხალხი. ღმერთმა ნახე, ჭკუა ვერ ისწავლეს მაგებმა. მერე დააბრუნა ესე ვთქვათ. იმის მაგურად რომ უფრო წინ წასულიყვნენ, უკან წავიდნენ. რადიკალური ისლამი აღორძინეს, თავების დაჭრა წავიდა, დაუპირისპირდნენ ძმებ რუსებს და არ გაითვალისწინეს რომ თითქმის ყველა ოჯახში რუსი რძალი ყავდათ. აი ეს რა არის?
ცოლი რუსი ყავს და რუსეთს ეუბნები. რუსულად სწავლობ, მოსკოვში განათლებას იღებ. ბიზნესი რუსეთში აქვს. ხოით რომ ჩეჩნები უფრო რუსებში არიან, ვიდრე ქართველები. დღეს ჩეჩნეთი რუსეთია და გაოცებული ვარ მისეომები. ჩვენ აღარ ვართ რუსეთი. რუსეთთან აღარ გვაქვს საქმე, იმიტომ აკრაჭუნებს კბილებს, ხო? მაგრამ ჩეჩნეთი უფრო რუსეთია, რუსული ენაა, მან დომინანტი ენა. და ოჯახის ენა არის რაღაცა როყეფავენ ძაღლებივით. სირცხვილი მაგათ და რამდენი ახალგაზრდა ჩეჩენი მიწაში ჩაწვა იმის გამო რომ ვერ გაიგეს ვერაფერი. ეროვნულობამ დაუპა. გამსახურდიაც რომ მან დაჯდა, ბობოხი დაეფარა და კაცი ევროპელობ და ჩეჩნეთში გაიქეცი თავშესაფრე რუსეთში. რა ილუზია უნდა ქონდეს კაცს რომ ჩეჩნეთი მოწყვიტა რუსეთს და უფრო და იქ შეაფარა თავი. არ მოგწონთ ეგა? ევროპაში ვერ წახვედი კაცო. გეხვეწებიან წადი და დააყევდა წადი რა გადადი ოჯახით იცხოვრე მოემზადე და როცა მოვა დრო ამისი დაგიძახებენ მიდი. ხო ახამდე რო ცოცხალი ყოფილიყო გამსახურდია. მისი გონება ხო წინ წავიდოდა თუ კარგად იმუშავებდა. აი ხო მზად იქნებოდა ქართველი ერი მის მისაღებად. და ბევრ ამას ისწავლედა ევროპაში, გადახედავდა ევროპულ ღირებულებებს და უკვე რო შემოვიდა, ეგ ხო ავტორიტეტი იყო მოსახლეობისა. და ეგ შეცვლიდა ყველაფერს ხო? თუ დავამატებთ ამას რომ ევროპაში ქრისტეს მიიღებდა. და თუ დარჩებოდა მურტალი გოიმი ქართველი და ხსნა საქართველოა და ქართველი არის, მაგარი დაიღუპებოდა. მაგი რა შეეწირა? კერპთაყვანის სემოლობა შეეწირა. პირველი კერპი საქართველო, ქართველი ერი, საქართველომ გაწირა და ქართველმა მოკლა თუ მოკლა. რა უნდა და ჩეჩენეთში ამას ამიხსენეთ, ნუ. ესე გრამტვინი არა გაქვს. თავი შეაფარა და ჩეჩენეთს, თან რუსეთს. იგივე შემიძლია სააკაშვილზე. რომ საქართველოს წახვიდეთ უკრაინაში. უკრაინა რუსეთი არ არის. თუ დამოუკიდებლობა მოიპოვა და ფრიალებს ისა დაფიქრდი რა რუსული ენა არის იქ მანდაც დომინანტი ახლა უკრაინული აი ისე არა მაიმუნობენ. რუსული ენა დამახინჯებული რუსული ენა. რუსულია მაინც ყველას ესმის რუსული. ტოტალურად რუსული აი არ არსებობს უკრაინა რუსული არ ესმოდეს. და აი სად გაიქეცი? მოკიდე ცოლშვილს ხელი გადადი დასავლეთში დაფიქრდი იმუშავე რაღაცა მოემზადე თუ გინდა მეორედ თქვათ მოსვლა და გადააფასე რაც გააკეთე სულელური. აი ხელახლებ ამერიკაში დავახლოვდი ამერიკელებს საიდანაც ის არის ევროპაში რა გინდა უკრაინაში ვიღაც სქეიპზე დათი ხარ ომი რო თავის იმით არ დაუწყეს ნამდვილია მიშა სააკაშვილის თავში ომის დაწყება არა ეგ ვიღაცა მოატყო დამოაწყე პროვოკაციაზე წამოეგო და ტერიტორია დაბარგეთ ოფიციალურად დაკანონდა ჩვენ ტერიტორიაზე რუსული სამხედრო შეიარაღება ბაზებით და საწამლავებით ხო და მოიწევენ ხო მოდიან გადმოციეს და საზღარი სურათია როცა იქ იმ ტერიტორიაზე მაგარი სეტკები გაავლეს და ღობე გაატარა სამხედრომ და იქით საწყალი შენ ტერიტორიაზე ღობე დაგიდეს ვინ არის დამნაშავე მართლმადიდებლობა როგორც ჩეჩენეთში ისლამი იყო დამნაშავე და ხალხი რო გადაბოხი რო დაიხურა გენერალმა დუდაევმა რუსი მუსულმანი არ გამიხთა ეს სამხედრო რუსეთში მიღებული არის გენერალიტეტი გენერალი რუსული გენერალი კარგად დაუპირისპირდა იმას. ერთიც აი სტუმრა ღმერთმა და გამსახურდიაც. თუ ღმერთ საქმეებს აკეთებდნენ, ესენი ცოცხლები იქნებოდნენ. თუ ერისთვის სასიკეთოს აკეთებდნენ, რატო გაიხმოვდა ღმერთი? პირიქით, ქაოსში რო არ გასულიყო მთელი მოსახლეობა, გამსახურდია შეაჩერა. მაგრამ გვაჩვენა ღმერთმა რომ თუ კიდე ამ გზაზე ევლით, გლობალური შეიძლება იყოს პრობლემა. და მას მერე უფრო აღორძინდა კიდე შაოსნები და იმანაც პარლამენტში ცით რამდენი მღვდელი დასვა. თუ არ ვცდები 12 მღვდელი იყო, თუ არ ვცდები. 6 ნამდვილად იყო. ახლა წარმოგიდგენთ მღვდლები პარლამენტში რა. სასაცილოა პირდაპირ. აი გამსახურდიასაც გაგებაში არისო რა არის ქრისტიანობა. ხوار ვითომ განათლებული კაცი, ხო ესეთ გაგებაში არისო ქრისტიანობა რა არის. ქრისტიანობა რომ მაცხوارი იესო ქრისტე და ღმერთი ეს მან არ იცოდა. პარადოქსია. რა შეიძლება იყოს, თქვათ, ზეპურ სივრცეში მაგარი ტიპი, თქვათ, იყო ბერტრან რასელი, მაგრამ ქრისტიანობაში დებილი. ბერტრან რასელი ესეთი. და გამსახურდია ჩამორჩება რა განათლებულობას დაუწუნებს ვინმე შოპენჰაუერს თუ ჰეგელს დაუწუნებს განათლებას ან ლენინს სამივე ეს დებილი იყო ხოლოდ ქრისტე რო ჩადგებოდა ქრისტე ამათვის იყო დაბრკოლების ლოდი რომელიც მშენებლებმა დაიწუნეს და ქვაკუთხედად იქცა ლოდი რომელიც ვისაც დაეცემა გასრეს და ვინც წამოკრავს ფეხს დაილეცება წაიქცევა ეს წერია სახელმწიფოში ამ შენებლობაში ქვაკუთხედს დიდი როლი აქვს ხო კედელს კაი ეს კუთხის ქვა რა კარგი შედარებაა ამიტომ კიდევ შემოკარგებული ეს მართლმადიდებლობა რომელიც აი ესეთი შავი იმით შემოგვეპარა ჩვენ და გაუგებარი ხალხი შეესია მაგრამ და ხალხს არაფერს არ ეკითხებიან გამოცხადება არავის არ აქვს ღმერთიდან არავის არ აქვს ახლა იესო ქრისტე როცა სახალხოდ ჩადგა იორდანეს წყალში და აი ამ რიტუალს ასრულებს რომელიც ჩვენ ვისწავლეთ
ყველა მოისმინა ხმა ეს ჩემი საყვარელი ძია რომელშიდაც გამომვლინდები მე ჩემი გამომვლინებელი არის ეს ამას უსმინეთ ამიტომ როცა გიყვარს პიროვნება გიყვარს აბსტრაქციის სიყვარული არ არსებობს პიროვნებაა სიყვარული შენი სიყვარული პიროვნებაში გადადის იმის ჩემთან და მე მაშინ იესო ქრისტე პიროვნებაა და ის მიყვარს ველოდები მე მას პიროვნებას ელოდებიან არა იდეას ვინც მიყვარს რეალობაა ჩემთან იყო უყვარდი მიყვარს წავიდა და მითხრა დამელოდე მოვალ და მოლოდინის როლში დამტოვა იმიტომ ის პიროვნებაა და პიროვნება ექვემდებარება დროში გადაადგილებას მიდი მოდი იდეა კი არა ამიტომ ფილოსოფოსობა და თელრიგი რაღაცა რა პლატონზე ვინმე ჭკვიანი არის ვინმე მაგრამ ქრისტესთან შედარებით ეს ბრიყვია ის ეძებდა ღმერთს მაგრამ ვერ გაიგო ვინ არის ღმერთი მოძებნა აბსტრაქტული იდეა რაღაცა ჯგრო იდეებისა მარადიულობისა რაღაცა აბსტრაქცია ეს არის გაყენებული მსჯელობა მაღალ იდეებზე და ფაქტურად სად არის სიცოცხლე სად არის სული სად არის გრძნობა გამოხატვა თელი სიამოვნება არის რომ გამოხატავს სიყვარულს ემოციას რომ ლაპარაკო ბიჭო სასწაული ლაპარაკი მაინც არის ჩემთვის სასწაული ადამიანი მოლაპარაკი არის უდიდესი სასწაული რაც მანამდე ესე დაკვირვებული არ ვიყავი ადამიანი რომ დაილაპარაკებს ეს არის ვინ გააკეთა როგორ მოაწყო ესე რა უცნაური რაღაცა ლაპარაკობს დაალაგებს ასწორებს იმაშება ფიქრობს ნებისმიერი ადამიანი ეს ტოლო არის თუ არატოლო მოლაპარაკე რო ლაპარაკობ სასწაულია არავინ არ ლაპარაკობს ადამიანის გარდა არავინ არცათი სასიცოცხლო ფორმები უამრავია 800-1000-მდე თუ მილიონამდე სასიცოცხლო ფორმა ადამიანია მეტყველი და პიროვნების აი პიროვნება სწორედ ადამიანია სხვა არავინ ლიჩნასი არავინ არის ცხოველი არ არის ლიჩნასის თან პიროვნება რომელიც არ მეორდება 8 მილიარდში თქვენ მე განუმეორებელი ვართ 8 მილიარდში მეორე რეზო არ არის აი ეს არის უნიკალობა რა აი მე არ ჩვენი შემქმნელი ეს მე არც სინამდვილეში არ ხრება არ იკარგება უბრალოდ ხდება მის აღამასვლა და დააღმასვლა არ გაუცდე ახლა პიროვნებაზე ვინმაც მე შექმნა მაგარი დებილი უნდა იყო რა ვინ შექმნა მე ასეთი და რა საყვარელი არსება ის და იმასთან ურთიერთობის შედეგად მე ვასწორებ ჩემ ხარვეს რომელიც ჩემი უტვინობის გამო აღმოჩნდი ასე არ შეგვეშინოს ჩვენი უტვინობის გამო ზედემის ბაღში ღმერთი აცდება ზუსტად ისევე გავაკეთებდი მე როგორც ადამმა გააკეთა კონკრეტულად სუბიექტი ადამი ის ერთადერთი და განუმეორებელი იყო და არის მაგრამ მეც რო ყოფილიყავი კონკრეტული პიროვნება ლიჩნესი მე აღებული მიწიდა და მე ყოფილიყავი ადამი იმას გავაკეთებდი რაც იმან გააკეთა ამიტომ ვწოდე მე და არა ადამმა ამის შეგნება აუცილებელი ვწოდე მე ადამში ვწოდე ესე იგი მე ვწოდე აი რატო არის გამომსხვილებელი საჭირო ასევე თქვენს ყველა თქვენ აი ესე იფიქრეთ რა ამაზე თორე ვიცი ზოდის გაგიხმობთ უფალი მომზადებლად იქით წასვლა არის კატასტროფა ქრისტიანს ხო იცით შიში არა აქვს ქრისტიანს სიკვდილის არ ეშინია იმიტომ რომ სიკვდილი არ არის გაქრობა არ არის მოკლედ არაყოფიერება არ არის სიკვდილი ჩვენთან არ იქნება ესე რომ თითქოს ვაიმე აღარ არის ადამიანი შენ ვერ ხედავ და იმიტომ ბიბლიაში სიკვდილი როგორც ადრე გითხარით არის ღმერთს დაშორება და დაშორდა ადამი ესე იგი მე დავშორდი ეთემის ბაღში ღმერთს და მომეწია ინფორმაცია დამეწია მე ყველას დაეწია ყველა ცოცხალ ადამიანს ინფორმაცია ღმერთზე აქვს აი მე შემოვედი დედამიწაზე დავხვდა ინფორმაცია მე-19 საუკუნეში რო დაბადებულიყავი ინფორმაცია მე-15-ში მე-16-ში პირველში იქით მე-3 თუნდაც მე-2000 წელიწადში მაინც არის ესე იგი აბრაამის დროსაც რო დაბადებულიყავი მე მხოლოდ არა ვთქვათ იაკობის ოჯახში ინფორმაცია რახაბ მეწევს ხო ქონდა ინფორმაცია მაგრამ მიიღებ ამას კაენი ინფორმაცია რა აქვს აქვს ესე დავიბადეთ ინფორმაცია მაქვს ასე რომ ვწოდე მე და ნუ რა ვიცი ნუ გონია იცი რა მე არაფერი არ ჩამიდენია და ცოდვის გამოვლენას ებრძვიან მაგალითად მე არ ვიპარავ ნუ არ ვიპარავ ცოდვილი რა ხარ ცოდვილი ბუნება ხო მე არ მეძაობ რა ცოდვილი რა ხარ რა ვინც არ მეძაობს ამის გამოშევა სამოთხეში ვინ გითხრათ ეგა ცოდვილი ბუნება თუ არ იქნა გამოსყიდული და შენ ეს არ აღიარე რომ ცოდვილი ბუნების მატარებელი ხარ და არ აღიარის რომ სრულიად ღატაკი ხარ უსუსური ხარ და ღმერთზე ხარ დამოკიდებული ის ეგ როგორ შეყო ეს უჭის ადამიანს აღიაროს და ჩამოკიდებულია მამონაზე იმაზე ამაზე ქართველობაზე საქართველოს და ალსისულელეებში ხო ალაგმოთ ჩვენში მართლა აი მადლობა ღმერთს რომ ამალაგვინა ჩემში მართლმადიდებლობა თავიდან ბოლომდე და ეს არავის არ უსწავლია ჩემთვის არც აგიტაციით არც პრობლემა ეს მასწავლა ღმერთმა იესო ქრისტემ
ბიბლიაზე დაყნობით მართლმადიდებლობა ჩემში გამოაცხადა როგორც ეს არასწორი ურთიერთობა ღმერთთან და გამისწორა გინდა ჩემთან ურთიერთობა აი მე ვარ გამიცანი მე იფიქრე ჩემზე შეისწავლე ჩემი სიტყვები მოიქცე ჩემი სიტყვების შესატყვისად და რაც გითხარი შეასრულე მოყვას ის სიყვარული ამის სიყვარული მეტყვის დააფიქრდი სამყაროში მე დამინახე სამყაროში დაინახე ღმერთის ხელი პურობაზე დაჯდები დაინახე რომ მე ვესწრები შენ პურობას ადამიანს ელაპარაკები ჩამაყენე მე ჩვაში როცა ელაპარაკები ეჩხუბები მეც დამისწარე ამ ჩხუბზე და მე რო დამისწრებ ჩხუბში გეტყვი სად გადის რაღაცა ზღვარი გონიერებასა და არაგონიერებას შორის და პრობლემას არ არის კიდევ ჩვენ ცხოვრობთ ღმერთის გარეშე ჩვენ ვაზროვნებთ ღმერთის გარეშე ჩვენ ცოლი მოყვას ღმერთის გარეშე ჩვენ ვჭამთ ღმერთის გარეშე იმას რო დავისწრებთ სამაგურად დავუბრალდ მღვდლებთან ხატებთან ედულობთ ხატებს მოვხატეთ ოთახები სახლები სახურავებიც ხატებით არის მღვდლები რა ვიცი ყავს საკუთარი მღვდლები ნაცნობი მღვდლები მეგობარი მღვდლები აი ჩემი მეგობარია ერთად ვიჯექით კლასში და აი ამიტომ უნდა ეს უფრო სულიერია ჩაწყობა მღვდლებით და 1000 რაღაცეები რა მოკლედ რა ეს ყველაფერი თუ არ გასწორდა მეგობრებო არაფერი არ გამოვა საქართველოს ძალიან არაუნ მდგომარეობაშია ვიდრე მაგალითად სასონხეთი ვიდრე აზერბაიჯანი ახლა ამ სამ კავკასიურ რესპუბლიკაში საქართველოს მძიმე მდგომარეობაშია დემოგრაფიულად ეკონომიკურად მორალურად აი სხვა მდგომარეობაშია სასონხეთი აზერბაიჯანი დემოგრაფიულად მოიმატა რაღაცა სასონხეთი მაგალითად ამდენი ბუდკა ჩინური ერევანში სასონხეთში კი არა დგას ჩინელებმა იქ ფეხი ვერ მოიკიდეს კი არ ცემეს კი არა საერთოდ სომეხმა არ ვიყიდოთ ჩინელთან არაფერი დახურა და წავით ქართველი ჯინაზე ყველაფერს გააკეთებს ხო ოღონდ იმას დაუდოს ისა და იმის ჯინაზე მტერ შეეკვრება ასე ტოტალურად კაცო ყველას ესეთი აი ღალატი ძვალბილჩია ქართველს გამჭდარი თანამედროვე პოლიტიკურმა სივრცემაც ეგ დაადასტურა პარტიიდან პარტიაში დააკვირდით რამდენჯერ იხეტიალა სოყველა აი ეს გუბაზის ბრძენთაბრძენი როა არ ვიცი აი რაშა იფუზორია რა აზროვნებაში კაცი აი სანამ ეგ ტოლუ ესეთი შეხედულება იქნება ჩვენ წინ ვერ წავალთ და როგორ გაგება იცი რომ ორი საშიშროება აცდინა საქართველოს ეხლა მე ამას არ გეტყვით და გარდაცვალების მერე შვილს ვეტყვი გარდაცვალების წინ ეგრე მხოლოდ იცვლები ვითხარ ერთი რა საშიშროება აცილე ამ საქართველოს ეს თაკომბალა ეს ღმერთი ხარ ჩვენი ძმები მუსულმანები და ქართველებიც ჩვენი ძმები ავიღოთ ყურანი და ქართულად ვაკითხოთ და ქართველს ისაც გაგზავნეულია და ყურანი ქართულად უკითხოთ თურმე აწუხებს ამას ის არაბულად არ წაიკითხოს ქართულად ვაკითხოთ ყურანი და მე რა იყოს მუსულმანი ხო ძმა არის ჩვენი რანაირად არის ძმა მუსულმანი ჩვენ ეგ დედიდან გამოვიდა დედის საშოდან ესავი და იაკობი და ისინი არ იყვნენ ძმები ღმერთი იძახის მოვიწონე მე იაკობი დავიწუნე ესავი ახლა ღმერთი ასე ძახის შესაბამისად არასოდეს ესენი იაკობი პურს არ ჭამდა ესავთან იაკობის გზა სხვა გზით წავიდა და მაგ ხას მოყვებით ჩვენ და მანდან მოვიდა იესო ქრისტე ესავიდან არა დიპლომატიური ლექსიკონიც არ აქვს ინტელექტუალური ლექსიკონიც არ აქვს სულ ისტორია აი გიორგი წინვალე თავში აქვს ისტორიები ნაგავი ასეთ იმას რო ხალხი გაყვება რო გაყვნენ გააკეთეს რამე ხო შევიდა ფევრები დაჯდა იქ 4 წელი არ გააკეთა რომ ისტორიები და აბა მაგრები ვარ და ეს ელაპარაკი არის იფუძნებ ახასისულელებს ამიტომ ძალიან ძნელია ქართულ სივრცეში მოსასმენად როცა ცხოვრობ მან და რაღაცა და მაგრამ იესო ქრისტე უნდა მივიღოთ ხალხს თუ დიდი დოზით მივიღეთ ქვეყანა იქნება ისეთი როგორც არის სტოკჰოლმზე უკეთესი არ იქნება რა არის სახელმწიფო ადამიანების ერთობლივობა გაერთიანებული ადამიანები აშენებენ თავიანთი გნოსეოლოგიის შესატყვის სახლს აი ეს არის სახელმწიფო მეტი არაფერი არ არის ჩვენც ახლა ხო ვართ 3.600.000 რით არიან ახლა ისინი გამორჩეული ღმერთი გვეუბნება რომ არც ერთი ადამიანი არ არის გამორჩეული ყველა ცოდვილია მაგრამ იქ რაღაცა ვიღაცამ გაისიგრძეგანა რაღაცა თაობამ გადაცა და რაღაცა მოწესრიგდა სწორი დამოკიდებულება ღმერთთან იყო თავის დროზე ამან ეს წინაპირობა იყო მისი ეკონომიკური ასე თუ ისე მდგრადობისა ჩვენ კიდე არასოდეს არ ვღირსებია სწორი დამოკიდებულება ღმერთთან ჩვენი ინტელიგენტების სასაყდუროდ უნდა თქვა რომ ჩვენ ინტელიგენტი არასოდეს არ ყოლია ჩვენ ვყავთ ერთი მუჭა გროვა ხალხის როგორ დაიპყროს ტერიტორიაზე სხვა მოსახლეები დაიქვემდებაროს და აქციოს ანგლეხებად ალმონებად ან რაღაცეებად ხო და მთელი 1000 წელი ფეოდალიზმი იყო და დიდ ფეოდალს მიწა ქონდა და სამუშაო ყავდა ადამიანი გლეხი საწყალი გაუბედურებული და ჩაუდო ფილოსოფიაში ეს და რელიგიაც მოიტანა რომ გაამართლა მისი გლეხობა და არც ასწავლიდნენ არავინ არ იცოდა ბიბლია თაობა ისე გარდაიცვალა საქართველოში წიგს არავინ არ კითხულობდა ესე იგი წერა კითხვა ჩვენთან
ამბანს ისტორია სუცოტა 2000 წელს ხო საქართველოში. ეს არის ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნე. ესე იგი ამბანი როდის არის ჩვენთან? ეს გარკვეულმა ფენამ წერა კითხვა იცის გავლერიანმა ტიპებმა და მოსახლეობა არის უცოდინარი. ეკლესია არის 1600 წელი არის ვითომ არის ქრისტიანობა, ვითომს დავარქმევ ფსევდო ქრისტიანობა. თორე ქრისტიანობა არასოდეს არ არის ფსევდო ის რეალობაა. მოკლედ ეს რელიგიური ორგანიზაცია არ მინდა ქრისტეს სახელიც მოიხსენიო გაერთიანებასთან რა შეურაცხყოფაა მე მგონი. რელიგიური ორგანიზაცია რა, ქართულ წარმართული რელიგიური ნაციონალური რელიგია. შევწყვი ხო მართლაც ნაციონალური ქართული რელიგია. არავით არის მართლმადიდებლობა, არავით არის ქრისტიანობა. იმიტომ რომ მართლმადიდებლობაც ეს მართალი ქრისტიანი და დიდება არის ქრისტეს ეკუთვნის. არა დიდებს ჩვენი საქართველოში ამ სივრცეში განლაგებული ეს რელიგიური მიმდინარეობა ქრისტეს. არასოდეს არ ადიდებს. ამან არის ქართველების დიდება და შიოლაშვილის. ეს ტერმინები დაამახინჯა სატანამ. 1600 წლის ისტორია აქვს. მოსახლეობა 1600 წლის მანძილზე რამდენი დაიღუპა? არავინ არ იცოდა იესო ქრისტეზე არაფერი. თუ ღმერთი თვითონ რაღაცას არის, ინტივი არ ვიცი როგორ იმუშავებდა. ფაქტია რომ მასიურად მოსახლეობა პარადოქსია ქრისტიანული გერქვას და მოსახლეობა ქრისტეს არ იცნობდეს რა. ევროპაში ეს არ იყო და ამერიკაში. ამერიკას თუ ქვია ქრისტიანი, იცნობენ რომ გამოგეკიციან, დადიან და გეტყვიან. ორ სიტყვას გეტყვიან. ჩვენთან ქართულ სინამდვილეში ქრისტე არავინ არ იცის რა არის. ეს არის ემოციის დონეზეა. მე ქრისტიანი ვარ, ეს ემოცია. ქრისტიანი ვარ, მორწმუნე ვარ, მართლმადიდებელი ვარ და ამატებენ. მამა პაპიდან ერთმა დარეკა და მე მამა პაპის წესებში და მართლმადიდებელი დაბადებიდან. დაბადებიდან შეიძლება ქრისტიანი იყოს კაცი. ქრისტიანულ ოჯახში გაზდა, ესეთ რამე არ არსებობს. დავითის ოჯახში იზრდებოდა შვილები და არავინ არ იყო ღმერთთან ესე როგორც დავითია. და იმ უამრავი შვილებიდან ორადორი არის გენეალოგიაში. ერთ მოხსენებული, მეორე არა. ნათანი არ არის მოხსენებული, ხო იქით არის. სოლომონი. დანარჩენები არ ვიცით. ასე რომ ტრაბახი რომ მე ქრისტიანულ ოჯახში დავიბადე, მე უფრო მეტი გევალება ქრისტიანულ ოჯახში რა იცი, გენეტიკით არის ქრისტიანობა. მემკვიდრეობით რო გადადიოდეს თქვენს პირშაქარი. ქრისტიანობა მემკვიდრეობით რო გადადიოდეს. ეს ხომ მემკვიდრეობით არ გადადეს. ქრისტიანი მამა შეიძლება ყავდეს არაქრისტიანი შვილი. ძალიან მაგარი ქრისტიანი იყო ფრენსის შეფერი. მაგრამ მის შვილი არ იყო ესეთი. ასევე ქრისტიანი იყო და ძალიან ძლიერი მქადაგებელი დუაიტ მოუდი. მისი შვილი ათეისტი იყო ლიბერალი. დარწმუნებული ვარ, მაკარტურ შეუყვარს იესო ქრისტე და ბიბლია, ესე არ უყვარს არცერთ მის შვილს. ქრისტიანია და უყვარს კალამიცებს ბიბლია კითხვა, მის ცოლს საერთოდ ვერ იტანს. ამას ვარ იტყვიან. არ გადადის ეს გენეტიკით. ნეტა ესე იყოს. გაიქრებოდა, მაგრამ არ არის. თქვენ პირშაქარი გაგვიადვილდებოდა, ჩემ შვილს გაგვიადვილდებოდა ესა, მე ქრისტიანი მამა ავტომატურად ისეც იქნება. ესე რო იყოს, ეს ინდივიდუალური საკითხია. ყველა ინდივიდუალურად ხვდება მაცხოვარს. ეს შენირჩევ. როგორ? რანაირად? მხოლოდ შენირჩევ. ამიტომ ნათლობას არ აქვს ის დატვირთვა, რაც მართლმადიდებლობა აცხადებს ეს ორგანიზაცია. ბავშვი მონათლა, არაფერი სასწაული არ მოხდება. ეს გაიზრდება და არაფერი არ ახსოვს. მასე არ ხდება ღმერთის მიერება. ბავშვი მოუნათლელიც, მაგათი გაგებით, რომ გარდაიცვალოს 2 წლისა, ის 60-ში მიდის. აქ მართლა ეგ არის. ხოცოდული ბუნება აქვს, მაგრამ ის 60-ში მიდის. სრულწლოვანებამდე ელოდება ღმერთი და სრულწლოვანი რო გახდა და გადავიდა, აი იმან უნდა შეგნებულად მიიღოს ეს ქრისტიანობა, შეგნებულად. და ამის შედეგად რიტუალი ჩაატაროს. მონათლის გარკვეული რიტუალი როგორც არის მიღებული, თუ უნდა დაადასტურებს ამეთი. საჯაროდ სახალხოდ თუ უნდა და ისე. შეუძლია არ არის მაგას პრობლემა არ აქვს. შენ წყალში ჩაყოფ თავს თუ არა, მთავარია შენი გული და გონება მოტრიალდა. მონათლული ხარ სულიწმინდით ნათლობა. არ განსაზღვრავს წყალში ჩემი ჩაყვინთვა ამოყვინთვა. ვერც ადამიანი ვერ მომნათლობს მე სულიწმინდით ინათლება ადამიანი ეს არის საიდუმლოება ღმერთი აკეთებს ამას. გახსოვთ ალბათ პირველი მონათლა სულიწმისა 50-ე დღეს საქმე მოციქულთა შესია. ხმაური რაღაცა და აი მოინათლეს სულიწმინდით იქ გარკვეული ხალხი ვინც ესწრებოდა. სულიწმინდა იყო. აი ვინ მოინათლა სულიწმინდით და შესულდა იოანე ნათლისმცემლისა მე განათლავთ ესე ის მოგანათლავთ სულით და ცეცხლით. მეორეთ რომ მოიცეცხლით და ნათლობა გითხარით რა არის ბერძნულში კრეშენია. ეს არის გაიგივება სიტყვა სიტყვით. ატაჟდესტულენია. სულიწმინდა გაიგივდა ჩემთან. ნათელი ხოდა ის მე ვარ, მე ისა ვარ. აი ეს ავტომატურად კიდევ იმეორებ რომ გადადიოდეს. მაშინ მემკვიდრეობით გაგვიულდება ცხოვრება და მე დამოკიდებული იქნება ეს ჩემ მამაზე. მამა თუ არ მაშინ მე უნდა ვიჩალიჩო საიდანღაც ხო იწყება ესა. და მე მივიღე რა ქრისტიანობა, ახლა ჩემგან ავტომატურად შენ აღარ დაგჭირდება წვალება. მაგრამ ვიღაცა უნდა გაწვალდეს. ეს არის ქრისტიანობაში. ქრისტიანობა ძალიან ინტიმური
სოფხედელობაა. შენი არჩევის გარეშე არაფერი არ ხდება. შენი ნების გარეშე არაფერი არ ხდება. შენ უნდა შეგნებულად მიიღო. აი ეს არ ხდება რა, შეყარო ადამიანები და მღვდელმა დააყენოს და მორჩა, მოინათლე, უკვე ქრისტიანი ხარ. ეს არ ხდება. თორე ეს გულისა და გონების სოფხედელობაა. გული იცვლება, გონება იბადება ახალი ადამიანი. ამაზე არის ლაპარაკი. ახალ აღთქმაში და ჭეშმარიტად სწორია. აი ეს გავიგე მე, სანამ მე ვიყავი რელიგიური ფილოსოფიური მეებით რაღაცა ტემპერამენტით გაშღენთილი. ახლა კი მე მთლიანად ამ ხას რადიკალურ ფორმამდე მივიყვან ამას. რადიკალი, აი როგორ რადიკალი, აი პავლე რო იყო, რადიკალია, ხო პავლე, აი გაგებით ქრისტიანობა. ძირითადი ესე იგი. ფუნდამენტალურია, ესეც არ შეგვაშინოს ფუნდამენტალიზმი. დღეს ხო ის როგორ აი თუ რამე ფუნდამენტალიზმი არ ვარ გადა. ფუნდამენტალი თუ არ იქნება ქრისტიანობა, ამსახურავი რა თქმა უნდა. ქრისტე იძახის ფუნდამენტი აუცილებელი. მე ვარ ამ ყლდეზე ფუნდამენტალურია. თვით იესო იძახის რომ ქრისტიანობა ფუნდამენტალიზმი არის. ფუნდამენტი ის არის, საძირკველი. და მე რეაშენებ ამას. ლიბერალიზმის იმაში გვაშინებს ეს ტერმინი, ფუნდამენტალიზმი, რადიკალიზმი, ვინმე უკიდურესო რა ესე არა. ეს არ გამოვა ჟეული, არა ძმაოს, არა. რაც მე წავიკითხე ესენი ახლა რა დღე არ მეყოფა მოგიყვეთ კაი რაღაცეები ქრისტიანობასთან მიმართებაში, ქრისტიანული ლიტერატურა ძალიან კარგი ლიტერატურა, აი მართლა გემრიელი რა და უფრო და უფრო პიროვნებას როგორ გაცნობს. რატო გითხულობთ ამას? იცი პიროვნებას ვეცნობი, პიროვნებას. ესე იგი თვისებებს. და რეალობაში უნდა შემოვიდეს, განა ფანტაზიაში, ემოციის დონეზე ქრისტიანობა, აი საქართველოში მაგალითად ემოციის დონეზეა მორწმუნეობა. რწმენა საქართველოში არის ემოციური. რას ნიშნავს ეს ლექსიკონში? აი მე ქრისტიანი ვარ, მე მარხულობ, მე აი ეგ არის და ცხოვრობენ სხვანაირად. ზე აზროვნებენ აბსოლუტურად ამის საწინააღმდეგოდ. და ემოციას გამოხარ, როგორც მაგალითად ძალიან ემოციური გამოსვლები ახასიათებს სუფრაზე ნებისმიერ გამომსვლელს. ეს ემოციურია, გულიდან არაფერი არ მოდის. ლამაზი სიტყვები, აი თხება, დიდება ერთმანეთის და ბოლოს დაიშლებიან და ერთმანეთს აღარ ხვდებიან და თუ შეხვდებიან ვერ ცნობენ. ეს მთხოვნა რა იგულისხმება ემოციის ქვეშ. მორწმუნეობა არა მარტო საქართველოს ბევრგან უკვე ემოციის დონეზეა. და ქრისტიანობა არის რეალობა. ეს რეალობაა და თუ რეალური არ არის, რეალობის შესატყვისი ემოცია რა არის? თავისთავად ცაში გამოკიდებული ემოცია რაღაცაზე უნდა დავაფუძნოთ. ქრისტიანობა როცა თქვათ მე ემოციური ქრისტიანი ვარ, რეალობიდან დამოვიდეს ეს ემოცია. თუ არ არის რეალურად პიროვნება, მე ამდენს იმაზე ილაპარაკე იმაზე. ეს ემოციაში ვრჩებით. ემოცია რეალობას მოწყვეტილია, ან ეს ემოცია სხვა რეალური საფუძველი აქვს. ან აბსტრაქტული, ან კონკრეტული, მაგრამ არაჩემეული. მაგალითად, ან ესეთი მაგალითი. მე მაქვს ინფორმაცია სიცოცხლე ძლიერი ფორმა, ჩემი საპირისპირო, სქესი ქალი. მე მაქვს ქალზე ინფორმაცია, მაგრამ რეალურად არ მინახია. იდეა მაქვს ქალის შესახებ. მივაგენე იდეას, რომ არის ქალი. რას ვაკეთებ ემოციის მაგალითად? მე აი ამ იდეას ემოციურად უნდა გამოვხატო და იმის გამო რომ იდეა არის აბსტრაქტული, შესატყვისი რეალობა უნდა მოუძებნო. აი ამ ქალის იდეის შესატყვისული მატერიალური რაღაცა მჭირდება მე და გადმომაქვს იდეა ამ გასაგანებულობაში მატერიაში და იქიდან მე ლექს ვწერ. მე დავწერე ქალზე ლექსი, მაგრამ კონკრეტულად არ არის არც ერთი აი ეს ლექსი კონკრეტული მისამართი არ აქვს. არის ზოგად ქალური რაღაცა. აი ეს არის ემოცია. ემოცია გამოხატული არის ლექსებით, სიტყვებით, მეშვეობით, მხოლოდ ამის საფუძველში რეალური ქალი არ არის. აი რელიგიაშიც. როდესაც შენ რაღაცა იძახი მორწმუნე ვარ, რაღაც ამდაგვარი და დღე-დღე სიტყვებსაც იძახი შეიძლება, ამას რეალური საფუძველი აქვს. ქრისტიანობაში ემოცია და რეალიზმი არის ჭიდრო კავშირში. ქრისტე ემოციურია, რეალობაა და იმიტომ, მერე ეს რეალობა მარადიული რეალობაა, რომელიც შემოდის იმ ფორმით, რომელშიც მე ვარ და გადის ერთ შემთხვევაში ჩემს მხედველობით იმაში შემოვიდა და მერე გავიდა. მხოლოდ ჩემი მხედველობიდან გავიდა, მაგრამ დომინირებს. მესწრება არის. არის სხვა იმით, სული წმინდის მესამე ჰიპოსტაზით. ამავე დროს მესამე ჰიპოსტაზი კიდე გვეუბნება, რომ ძე განსხეულებული მამასთან შუამდგომლობს. საიდუმლოება ვერ ახსნით. საიდუმლოება ნიშნავს გამოუცნობს ჩვენთვის ჯერ შეზღუდული გონებისათვის გაუგებარს. არ მეტევა ჩემ ცნობიერებაში. ველოდები დროს, როცა გამიხსნის გონებას ღმერთი და ჩვენ ერთხელ და ამას გამაგებინებს. აბსოლუტურად ყველაფერს ვერ გამაგებინებს, იმიტომ რომ ქმნილება ვარ. თუ ყველაფერი გავიგებ, ხვდები იგივეობრივი ღმერთთან, ესე იგი მე ღმერთი ვარ. ეს კი დაუშვებელია. მე უნდა დავჭე იმ დონეზე, რომ ვარ ქმნილება და დავყაბულდე ამას. როგორც შვილი უნდა დაყაბულდეს შვილობას და
დაყაბულდე რომ შენ პოტენციური მშობელი ხარ. მაგრამ ამ ეტაპზე შენ ხარ შვილი და შვილის ცნებაში უნდა იჭიდე. მშობელი სხვა არის, შენ შვილი ხარ და ხო ემორჩილებ. ზოგი კი ყირაობს რა, გადაასწრებს იმაზე რაღაცა, ასწრებს მოვლენებს და პოტენციურში მშობლობა რო აქვს, უკვე რეალობაში უნდა ამის განხორციელება. და ჭკუის დარიგებებსაც უწყობს მამა იქნება თუ დედა. ძალიან ბევრი პათოლოგიური იმებში ესეა. ასევე ჩვენი მშობელი ხო ღმერთია. როგორ შეიძლება მე გამოვიდე სტატუსიდან, შვილობის სტატუსიდან და ამაღლება დავიწყო. ამის მცდელობა კრახით დამთავრდა. ადამ და ევამ სწორედ ეს გააკეთა. ცოდვის შედეგად ეს იყო სურვილი შეემეცნათ ღმერთი მის დადებულ ხელშეკრულებაზე ვარი ეთქვათ და აქედან სწოდნოდათ დააკვირდით სწოდნოდათ შეემეცნათ სიკეთე და ბოროტება. ეგ იმას ნიშნავს, რომ ღმერთს უტოლდები და კი არ მოკვდებით, ღმერთივით იქნებითო სატანა მოთხრა. ესე იგი მათი სურვილი იყო, ქმნილების სურვილი იყო შემოქმედად ყოფილიყო და გატოლებოდა ღმერთს. ეს წინააღმდეგობაა. ღმერთს ესე არ შევქმნათ. ღმერთი არ ქმნის მეორე ღმერთს. ღმერთი ქმნის არსებებს დაქვემდებარებულს. და ამ იერარქიაში, დაქვემდებარებულ იერარქიაში ერთი გამოყო ადამიანი, ყველაფერი რომ მას ჩააბარა. ადამიანი იქვემდებარებდა. ამ ხრივ ადამიანი ღმერთის მიერ ყველაზე განდიდებული არსება იყო. აი ეს დავკარგეთ. დიდება დავკარგეთ და სატანას გადავაბარეთ. მოდა იესო და ეს დიდება დაგვიბრუნდა. აი რატო უყვარს ქრისტიანს ღმერთი.